Შვეიცარია და საქართველო ვიზების გაცემის პროცედურის გამარტივებაზე შეთანხმდნენ. შესაბამისი დოკუმენტი შვეიცარიის კონფედერაციაში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ოფიციალური ვიზიტის დროს გაფორმდა. შვეიცარიის საგარეო საქმეთა მინისტრმა მაია პანჩიგიძეს ის პრიორიტეტები გააცნო, რაც შვეიცარიას ეუთოს თავმჯდომარეობის პერიოდში ექნება. მათ შორის ერთ-ერთი უმთავრესი სამხრეთ კავკასიის რეგიონში კონფლიქტურ მხარეებს შორის დიალოგისა და ნდობის აღდგენის საკითხებს ეხება. მნიშვნელოვანი იყო ეს პირველი ოფიციალური ვიზიტი შვეიცარიაში, მას შემდეგ რაც საელჩო გაიხსნა აქ. Ძალიან ბევრი თემა იყო დაგროვილი, ყველაფერ ამაზე მე მქონდა ჩემს კოლეგასთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან საუბარი და გარდა ამისა რა ძალიან მნიშვნელოვანია ხელი მოვაწერეთ ვიზების გამარტივების შესახებ ხელშეკრულებას. Არის კიდევ რამდენიმე ხელშეკრულება, რომელზედაც ჩვენ აუცილებლად უნდა დავასრულოთ მუშაობა და მალე მოვაწეროთ. ზოგიერთ მათგანზე ხელმოწერა შვეიცარიული მხარე 1999 წლიდან ელის. ჩვენ საქართველოსთან ძალიან საქმიანი და კარგი ურთიერთობა გვაქვს. საქართველო რუსეთს შორის შვეიცარია მედიატორის როლს ასრულებს, როგორც იცით. დღეს ვიზების გაცემის პროცედურის გამარტივებაზე შევთანხმდით. ჩვენ ეუთოს პრეზიდენტი ქვეყნის სტატუსის შეწყვეტამდე კიდევ ბევრი რამის გაკეთება. Swap it.